BMG წარმოგიდგენთ. პარლამენტმა სამშენებლო კოდექსის განხილვა დაიწყო. დეტალებით დავით ჯალაღონია. აისეტმა საპენსიო რეფორმაზე რეგულირების გავლენის ანალიზი დაამუშავა, თუმცა დასკვნები საჯარო არ არის. რატომ? თელარა გელანტია ეძებდა პასუხს ამ კითხვაზე ანალიტიკის მაყურებლისთვის. მაგთის და ჯეოსელის პროტესტის სახელმწიფო შესყიდვების კონსოლიდირებულ ტენდერს და ერთადერთი მონაწილე ბილაინი დიანა ვაშაყმაძე მუშაობდა თემაზე. თქვენ უყურებთ ანალიტიკას TV პირველზე. მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. პარლამენტმა სამშენებლო კოდექსის განხილვა დაიწყო. დღეს კანონპროექტების პაკეტზე იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა იმსჯელა. კოდექსის პროექტის ინიციატორი საქართველოს მთავრობა და პარლამენტში მომხსენებელია ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ირმა ქავთარაძე. როგორც კანონპროექტის განმარტებით ბარათშია მოცემული მისი მიღების ერთ-ერთი მიზანი საქართველოში ბოლო წლებში ეგრეთ წოდებული სამშენებლო ბუმის ფონზე გამოვლენილი ნაკლოვანებების აღმოფხვრა. ამასშტაბური დოკუმენტიდან რა თემებზე გაამახვილეს დღეს ყურადღება დეპუტატებმა, ამას დავით ჯალაღონია გაგვაცნობს. იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე ყველაზე დიდი ინტერესი ელენე კოდექსის პროექტიდან არქიტექტორების სერტიფიცირების სისტემამ გამოიწვია, რაც კოდექსის მიღების შემდეგ უნდა დაინერგოს. როგორც ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ განმარტა, სერტიფიცირება სავალდებულო იქნება მათთვის, ვინც ამა თუ იმ პროექტს ხელმძღვანელობს და ხელს აწერს. სერტიფიცირებას პროფესიული გააერთიანება სავარაუდოდ არქიტექტორთა კავშირი განახორციელებს, თუმცა ამ დეტალებს უკვე არა კოდექსი, არამედ კანონქვემდებარე აქტები დაარეგულირებენ. კითხვაზე იქნება თუ არა სერტიფიცირების პროცესი კორუფციული რისკების მატარებელი ირმა ქავთარაძე პასუხობს, რომ ეს მსოფლიოს პრაქტიკაა და თუ მას მივყვებით მსგავსი რისკები არ იარსებებს. ამავე თემაზე ჩვენ დეპუტატ ილია წულაიას მოусმინეთ. სერტიფიცირება ნიშნავს იმას, რომ არქიტექტორს ესმის ახალი საკანონმდებლო წესები და ესმის ახალი სტანდარტები, რომელიც არის არქიტექტურაში, რომელიც არის თანამედროვე. ამიტომ მას ჭირდება სერტიფიცირება ნიშნავს, რომ ზუსტად თანამედროვე სტანდარტებს შეესაბამება და წესებს მისი კვალიფიკაცია. მინდა ძალიან ნათლად თქვა, რომ არავის არ შეეზღუდება არანაირი საქმიანობის უფლება. ნებისმიერი ახალი კურსდამთავრებული 2 დღის მისული შეძლებს რომ პროექტზე იმუშაოს, მხოლოდ ბოლოში პასუხისმგებელი პირი, რომელიც საბოლოო ჯამში აწერს ხელს პროექტს, არქიტექტურის შემთხვევაში, მას მოეთხოვება სერტიფიკატი. კითხვები ეხებოდა სამშენებლო ნებართვების გაცემის სისტემასაც. ირმა ქავთარაძის განმარტებით კოდექსი არა სანებართვო პირობებს, არამედ მასთან დაკავშირებულ ადმინისტრაციული წარმოების მიდგომებს აწესებს, ანუ რამდენ ეტაპიანი უნდა იყოს, რომელი კლასის შენობებისთვის იქნება გამარტივებული ნებართვები და ასე შემდეგ. დეტალებზე კი უკვე მუნიციპალიტეტები იმუშავებენ. კოდექსი ადგენს ადმინისტრაციული წარმოების პრინციპებს. კოდექსი ადგენს, რამდენ სტადიანი წარმოება შეიძლება იყოს. კოდექსი ადგენს, რომ შესაძლებელია გაიცეს გამარტივებული ნებართვა, როდესაც საუბარი არის მარტივი ტიპის მშენებლობაზე, როგორც არის პირველი კლასი. აი ესეთ ძირითად დებულებებს აწესებს კოდექსი. ხოლო რაც შეეხება უკვე კონკრეტულ წესებს და რეგულაციებს, ამას უკვე მუნიციპალიტეტები ადგენენ. სიახლეები იქნება სამშენებლო ზედამხედველობის პროცესში. ეკონომიკის მინისტრის მოადგილის განცხადებით, აქ ზედამხედველობის 3 სახე იქნება: მუნიციპალიტეტის, ინსპექტირების აკრედიტებული ორგანოებისა და სერტიფიცირებული პირების მიერ. მშენებელი კი თავად აირჩევს აქედან, ვინ გაუწევს მას ზედამხედველობას. მშენებლობის ყოველი ეტაპის დასრულების შემდეგ. როგორც წარმოგვიდგენია ეს პროცესი უკვე პრაქტიკაში, ამაზე ისევ კანონქვემდებარე აქტებმა უნდა გვიპასუხონ, რაც კოდექსის შემდეგ იქნება მიღებული. მშენებელს შეიძლება რომ თვითონ აირჩიოს ორგანო, რომელიც განახორციელებს მის ინსპექტირებას, ოღონდ ეს ორგანო ვალდებული იქნება რომ ინსპექტირება განახორციელოს გარკვეული წესებით და პროცედურების დაცვის. ხოლო თუ ამ ორგანომ გარკვეული დარღვევა ჩაიდინა, მაშინ მას აკრედიტაცია ჩამოერთმევა.
როგორც იცით, სამშენებლო კოდექსი კომპანიებს ენერგოეფექტურობის გარკვეული ნორმების დაცვას მოსთხოვს, რაც არა მხოლოდ ამ კოდექსით, არამედ ევროპის ენერგეტიკულ თანამეგობრობაში საქართველოს გაწევრიანების ოქმით არის დადგენილი, მაგრამ თუ აქამდე ვიცოდით, რომ ამ მოთხოვნების დასაცავად მთავრობა ენერგოეფექტურობის შესახებ კანონსა და გეგმაზე მუშაობდა, დღეს ცნობილი გახდა, რომ შენობებისთვის ენერგოეფექტურობის ნორმებს დამატებით სხვა კანონი დაადგენს. გამომდინარე იქიდან, რომ მოთხოვნები შენობების ენერგეტიკული მახასიათებლების მიმართ არის ძალიან სპეციფიკური და ამას ჭირდება ასევე სხვა საკითხების დამუშავება, როგორიც არის ქვეყნის კლიმატური რუქები, კონკრეტული მოთხოვნების დაწესება, რა ითვლება ენერგოეფექტიანად და რა არა. შესაბამისად, საჭირო არის, რომ შემუშავდეს ცალკე კანონი, ისევე როგორც არსებობს ცალკე დირექტივა ევროკავშირში. ბევრი რეგულაცია შემოდის, შესაბამისად ჩნდება კითხვა ის სამშენებლო ბუმი, რაზეც კანონპროექტის ავტორები მიუთითებენ, რამაც ქაოტური განაშენიანებაც გამოიწვია, პირიქით რადიკალურად პასიური სურათით ხომ არ ჩანაცვლდება და სამშენებლო სექტორში ინვესტიციების მოზიდვა ხომ არ გართულდება. ამაზე ილია წულაიას პასუხი მოვისმინოთ. წყალობით მოთხოვნა არის დღეს, კიდევ უფრო მეტი მოთხოვნა მარტო ღმერთის წყალობით არა, მთავრობის წყალობით და ჩვენი ხელისუფლების წყალობით. ეს მოთხოვნა არის ეკონომიკური ზრდას და ჩვენი ეკონომიკურ მდგომარეობას ამაზე მეტყოლებს. აქედან გამომდინარე, მოთხოვნა იქნება, აქტივობა იქნება დიდი. ამას ვერანაირი ასე ვთქვათ, მოწესრიგება ამ სფეროში ვერ შეაფერხებს. პირიქით, მოწესრიგება უფრო ფას დაადებს და თქვენ იცით, რომ არაერთი უცხოელი ჩამოდის საქართველოში და ტიტულს უძრავქონებას და უძრავქონება იქნება უფრო პრესტიჟული, უფრო ღირებული, უფრო მეტი ინვესტიცია შემოვა საქართველოში. იმ შემთხვევაში, თუ კანონპროექტის განხილვა არ შეწყდა და ისევ 2 წლით არ გადავარდა, სავარაუდოდ მას საგაზაფხულო სესიაზე პარლამენტი დაამტკიცებს. მხოლოდ პირველადი ვერსიისგან განსხვავებული დასახელებით სივრცითი დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსს. კითხვებს, სად არის მაღალი კორუფციული რისკები, სამშენებლო სექტორი მზად არის თუ არა ახალი რეგულაციებისთვის, ან რას აკეთებენ უმაღლესი სასწავლებლები მაშინ, როცა არქიტექტორების დამატებით შემოწმებას და სერტიფიცირებას მთავრობა საჭირო მიიჩნევს, ჩვენ ისევ დავსვამთ, როცა უკვე კოდექსის მუხლობრივი განხილვა დაიწყება. ელენე ეს კოდავი ჯალაღონია, საქმის კურსის თანაწამყვანი. პარლამენტმა სამშენებლო კოდექსის განხილვა დაიწყო. კიდევ ერთი კანონპროექტი, რომლის განხილვასაც პარლამენტი საგაზაფხულო სესიაზე დაიწყებს. კერძოდ აგროვებითი პენსიის შესახებ კანონიც უკვე პარლამენტშია. მთავრობას დაგეგმილი აქვს, რომ ახალ სისტემას მიმდინარე წლის ბოლოსთვის აამოქმედებს, მაგრამ კანონპროექტის მიმართ შენიშვნები აქვს როგორც ბიზნეს ასოციაციების ნაწილს, ისე კერძო სექტორს და ასევე ცალკეულ ეკონომისტებს. ეკონომიკის სამინისტრო არც რეგულირების გავლენის შეფასების დოკუმენტს ასაჯაროებს, რომელიც G4G-ს დაკვეთით აისეტმა მოამზადა. რატომ არ გვეუბნება მთავრობა, რა რისკები დაინახა აისეტმა რეფორმაში, მით უმეტეს მაშინ, როცა 40 წლამდე მოქალაქეებს გვავალდებულებს ჩავერთოთ სავალდებულო კერძო დაგროვებით სისტემაში. ამ და სხვა კითხვებზე პასუხის მიღებას თელარა გელანტია შეეცადა, თელარა გისმით. დიახ, ელენე, პასუხების მიღება შევეცადეთ ეკონომიკის სამინისტროსგან, რომელიც ავტორია ამ კანონპროექტის, როგორც ცნობილია, საპენსიო რეფორმაზე სპიკერი ეკონომიკის მინისტრის ახალი მოადგილე ეკატერინე მიქაბაძეა. სამწუხაროდ პირადად ვერ მოვახერხე მისი ჩაწერა, რადგან სამინისტროს პრესსამსახურში გვითხრეს, რომ მოადგილე ქვეყნიდან გადიოდა და დრო არ ჰქონდა, მაგრამ თავად პრესსამსახურისთვის დრო გამონახა და წერილობით გაგზავნილ ჩვენს კითხვებზე სატელევიზიო ინტერვიუ ჩაგვიწერეს, რისთვისაც მადლობა მათ, მაგრამ ჩვენთვისაც მოიცალონ ხოლმე მთავრობის წევრებმა. რაც შეეხება უშუალოდ თემას, ერთ-ერთი პირველი კითხვა შეეხებოდა იმას, როგორც უკვე აღნიშნე, რატომ არასაჯაროებს ეკონომიკის სამინისტრო აისეტის მიერ გაკეთებულ რიას, ან მოკლედ მაინც რატომ არ გვიყვებიან საზოგადოებას, მედიას, რა რისკებს შეიცავს რეფორმა აისეტის შეფასებით. სამწუხაროდ კითხვის მეორე ნაწილზე პასუხი საერთოდ ვერ მივიღეთ, მაგრამ გვითხრეს, რომ შენიშვნები კანონის წერისას იქნა გათვალისწინებული. ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ საერთაშორისო საფინანსო დონორ ორგანიზაციებთან და ასევე კვლევით ინსტიტუტებთან. მათ შორის აისეტთან ერთად კანონის შექმნის პროცესში განხორციელდა ანალიტიკური მიზნებისთვის გარკვეული შეფასებების გაკეთება. ეს შეფასება ისევე როგორც სხვა შეფასება არის სამუშაო დოკუმენტი შიდა მოხმარებისთვის, რომლის შედეგები, ისევე როგორც სხვა შეფასებების შედეგები, შესაძლებლობების შესაბამისობის და აქტუალურობის შესაბამისად მოხდა მათი შედეგების გათვალისწინება კანონის წერის პროცესში.
თურმე სიტყვაზე უნდა ვენდოთ, რაც გაუგებარია, რადგან არც იმას გვეუბნებიან, რა შენიშვნები ჰქონდა ისეც და შესაბამისად არც იმას, რა გაითვალისწინა ეკონომიკის სამინისტრომ კანონპროექტის წერისას. ჟურნალისტებს სიტყვაზე ნდობა ცუდად გამოგდის თელა. და მთავრობებს მით უმეტეს ვერ ვენდობით ელენე სიტყვაზე. დიმიტრი ქუმსიშვილის მოადგილესთან ასევე ჰქონდა ერთი კონკრეტული კითხვა, რომელიც აქვს სადაზღვო ინდუსტრიას და რაზეც საუბარი იყო რამდენიმე კვირის წინ ინვესტორთა საბჭოს სხდომაზე, კერძოდ სადაზღვო კომპანიებს დაგროვებითი პენსიის რეფორმაში ჩართვა სურთ. ამაზე ჩვენს ეთერებში საუბრა წინა კვირას დევი ხეჩინაშვილმაც. მისი თქმით, ინვესტორთა საბჭოს სხდომაზე იყო შეთავაზება, რომ 40 წელზევით მოქალაქეები თუ გადაწყვეტენ საპენსიო სისტემაში ჩართვას და დაზოგავენ თანხებს თუნდაც კერძო სადაზღვო ფონდებში, სახელმწიფო მათაც დაუმატოს 2%. რა პოზიცია აქვს სამინისტროს, ეს ხო ანალიტიკის კითხვა, როგორც მინისტრის მოადგილემ აღნიშნა, საპენსიო სისტემის პირველ სვეტში, ანუ საბაზისო საპენსიო სისტემაში არაა ჩართული კერძო სექტორი, რაც ვიცით, ვერც მეორე სვეტში ჩაერთვებიან, რომელიც ნახევრად სავალდებულო კერძო დაგროვებითი საპენსიო სისტემას გულისხმობს და რომელზეც 2018 წლის ბოლოდან უნდა გადავიდეთ, რაც შეეხება მესამე სვეტს მინისტრის მოადგილისგან შემდეგი განმარტება მოვისმინეთ. ამ ეტაპზე მესამე სვეტზეც მუშაობთ, რაც არის კერძო დაგროვებითი საპენსიო უზრუნველყოფის კანონი. ისევე როგორც მეორე სვეტის შემთხვევაში, ამ შემთხვევაშიც მაღალია ჩართულობა საერთაშორისო ორგანიზაციების. ამ კანონის შემუშავება ხდება საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის მიხედვით და მინდა მოგახსენოთ, რომ სწორედ ამ პრაქტიკის მიხედვით მესამე სვეტში, რომელშიც კერძო სექტორი არის ჩართული, იგივე სადაზღვო კომპანიების სახელმწიფოს მხრიდან კონტრიბუცია არ ხდება. ეკატერინე მიქაბაძესთან ჰქონდა კითხვები საერთაშორისო სავაჭრო პალატის შეფასებებთან დაკავშირებით ამ საკითხზე. ICC-ის მიაჩნია, რომ საპენსიო რეფორმა ადმინისტრაციულად ვერ უზრუნველყოფს თვითდასაქმებულების და უმუშევრების დაფარვას, რაც მნიშვნელოვანი უკმაყოფილების საგანი გახდება. აღნიშნულზე შაბლონური პასუხი ჰქონდა მინისტრის მოადგილეს, რომ თუ თვითდასაქმებულები წარმოადგენენ დადეკლარირებულ შემოსავლებს, მაშინ ისინი ჩაერთვებიან საპენსიო რეფორმაში, როგორც სხვა დასაქმებულები. ოღონდ თელარა როგორ გამოდის ეს პრაქტიკულად, აი მაგალითად ტაქსისტებმა რა უნდა წარმოადგინონ, როგორ უნდა წარმოადგინონ ეს დეკლარირებული შემოსავლები თუ ამის რეგულირების სააგენტოსაც შევქმნით? იმედია არ შევქმნით. გარდა ამისა, ნახოთ ამ კითხვებსაც დავსვამთ უკვე საპარლამენტო განხილვების დროს. გარდა ამისა, ICC-ის შეფასებით საპენსიო რეფორმა გამოიწვევს არაფორმალური შრომითი გარიგებების დადებას და წაახალისებს ჩრდილოვან ეკონომიკას, რაც შესაძლოა საბიუჯეტო შემოსავლების შემცირების მიზეზი გახდეს, თუმცა რისკებს ეკონომიკის სამინისტროში ამ მიმართულებით ვერ ხედავენ. დავეთანხმები ამ შეფასებას, როგორც მოგეხსენებათ, როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ისე დასაქმებულის და დამსაქმებლის მხრიდან შენატანი შეადგენს 2%. 2% დამსაქმებლის მხრიდან კონტრიბუცია არ არის ისეთი მაღალი, ეს ნამდვილად არ არის ის მაჩვენებელი, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს გავლენა მოახდინოს დამსაქმებლის გადაწყვეტილებაზე. ნახოთ ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ირწმუნება, რომ საპენსიო რეფორმას მნიშვნელოვანი ეფექტი ექნება ეკონომიკურ ზრდაზე დაახლოებით 1.9% პუნქტი და ასევე დადებითი გავლენა ექნება მიმდინარე ანგარიშის დეფიციტზე. მთავრობაში ირწმუნებიან ასევე, რომ საპენსიო რეფორმა ხელს შეუწყობს კაპიტალის ბაზრის განვითარებას და ეგრეთ წოდებული გრძელი ლარის რესურსის გაჩენას. იმედია, უფრო ვრცელი ინტერვიუს საშუალებაც მოგვეცემა, მათ შორის ეკონომიკის მინისტრთან, ასევე საინტერესო იქნება რა კითხვები უჩნდებათ კანონმდებლებს კანონპროექტის მიმართ და დაინახავენ თუ არა იმ რისკებს, რასაც არასამთავრობო სექტორი, მათ შორის ჟურნალისტები ვხედავთ. ელენე. თელარა გელანტია იყო ჩვენთან ერთად პირდაპირ ეთერში, დიდი მადლობა მას. ეკონომიკის სამინისტროდან გველოდება სტუმარი ანალიტიკის გვიან ეთერში ტრანსპორტისა და ლოგისტიკის განვითარების პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსის მოადგილეს დავით ჯავახაძეს უნდა გავესაუბროთ ახლა დაანონსებული ლოგისტიკური ცენტრების შესახებ თბილისსა და ქუთაისში. ჯერჯერობით მხოლოდ ის ვიცით, რომ უკვე მზად არის საქართველოში
მეორე თანამედროვე ლოგისტიკური ცენტრის განვითარების ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთება. დოკუმენტი ცნობილმა გერმანულმა კომპანია Dornier Consulting International-მა მოამზადა. ამ კვლევის საფუძველზე გამოცხადებულია ინვესტორთა მოსაზიდად ღია ტენდერი. ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთების დოკუმენტის შესაბამისად შეირჩა ორი ლოკაციაც აღმოსავლეთ საქართველოში თბილისის ლოგისტიკური ცენტრი კუმისში და დასავლეთ საქართველოში ქუთაისის აეროპორტის მიმდებარედ ქუთაისის ლოგისტიკური ცენტრი. ვიცით ისიც, რომ მთავრობის შეფასებით თბილისისა და ქუთაისის ლოგისტიკური ცენტრების განვითარებით 800-ზე მეტი პირდაპირი ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნება. რა ვადებზე ვსაუბრობ და რამხელა ინვესტიცია დასჭირდება ამ პროექტების განხორციელებას? მოგესალმებით, ბატონო დავით და გისმენთ პირველ რიგში ვადებზე გვიპასუხეთ თუ შეიძლება. მოგესალმებით. მოგახსენებთ, რომ პროექტთან დაკავშირებით ინტერესთა გამოხატვის ბოლო ვადა იყო 29 იანვარი და დადგენილ ვადაში სამინისტროში შემოვიდა 8 განაცხადი, აქედან 5 თბილისის ლოგისტიკურ ცენტრთან მიმართებით, ხოლო 5 განაცხადი ქუთაისის ლოგისტიკურ ცენტრზე. წარმოდგენილია კომპანიების ფართო სპექტრი. მე გაგაცნობთ იმ კომპანიებს, რომლებმაც შემოიტანეს განაცხადი. ეს არის პირველი ჩინური კომპანია, ჩინური კონსორციუმი, China Construction Engineering Company, რომელთან ერთადაც კონსორციუმში გახლავთ ჰონკონგური კომპანია Kerry Logistics, ასევე არის აქ თურქული კომპანია კოლინიშატი, ქართულ-აზერბაიჯანული კომპანია Murphy ყაზბეგი და Murphy Logistics Services, შვეიცარიული კომპანია Medlogi და ასევე ქართულ ამერიკული კონსორციუმი, ანაკლიის განვითარების კონსორციუმი, ქუეითურ კომპანია Agility-თან ერთად. ამ ეტაპზე მიმდინარეობს წარმოდგენილი განაცხადების შეფასების მას შემდეგ რაც დასრულდება აღნიშნული პროცესი, უწყებათა შორისი კომისია, სამთავრობო კომისია გამოაცხადებს მოკლესიას აღნიშნული კომპანიების, რომლებიც რამხელა ინვესტიციაზე ვსაუბრობთ ჯამში, ბატონო დავით, ანუ რამხელა ინვესტიცია არის საჭირო აი ამ პროექტების განსახორციელებლად? ჯამში ჯამურად ორივე პროექტი ითვალისწინებს 158 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიციებს. აქედან თბილისის ლოგისტიკური ცენტრისთვის გათვალისწინებულია ინვესტირება 95 მილიონი 95.5 მილიონი ამერიკული დოლარის ოდენობით, ხოლო ქუთაისის ლოგისტიკური ცენტრის შემთხვევაში საუბარია 73.5 მილიონ. და ვინ გასწევს ამ ინვესტიციებს? აღნიშნული ინვესტირება უნდა გასწიოს სამთავრობო კომისიის მიერ კონკურსის წესით შერჩეულმა კერძო კომპანიებმა. ამასთან საქართველოს მთავრობას პროექტში ექნება მნიშვნელოვანი თანამონაწილეობა, კერძოდ საქართველოს მთავრობა შერჩეული ინვესტორის გადაცემს მიწის საჭირო მიწის ნაკვეთს და ფინანსებს გარე ინფრასტრუქტურის მშენებლობას, ასევე საქართველოს საპარტნიორო ფონდი განიხილავს პროექტის თანადაფინანსების შესაძლებლობას. და დაახლოებით რიცხვებში როგორ გამოიხატება ეს? ინტერესთა გამოხატვის ფარგლებში წარდგენილი განაცხადების შეფასების ვადა დაახლოებით ესე რამდენი კვირაში დასრულდება, რის შემდეგაც გამოცხადება მეორე ეტაპი RFP-ა, რის საფუძველზეც კომპანიებს დაევალებათ ფინანსური, ტექნიკური და ეკონომიკური წინადადებების წარმოდგენა რამდენიმე თვის ვადაში. ანუ ჩვენ გეგმავთ უხეშად, რომ დაახლოებით სექტემბერში უკვე ყავდეს შერჩეული ინვესტორი ორივე პროექტის მიმართ. დიახ, და სახელმწიფო დაფინანსების ნაწილს რაც შეეხება, გკითხეთ, ეს დაახლოებით რიცხვებში რა თანხაზე ვსაუბრობთ? ჩვენ ვსაუბრობთ პირველ რიგში მიწის გადაცემაზე, ასევე ვსაუბრობთ გარე ინფრასტრუქტურის მშენებლობაზე. თბილისის შემთხვევაში აღნიშნული დაკავშირებულია დაახლოებით 20 მილიონ დოლართან, ხოლო ქუთაისის შემთხვევაში 5 მილიონ დოლართან, თუმცა ეს დაფინანსება გაწერილი იქნება ფაზების მიხედვით. ორივე პროექტი დაგეგმილია, განვითარება დაგეგმილია ფაზების მიხედვით. პირველი ფაზის, ანუ მშენებლობის სავარაუდო თარიღი არის 2021-2025 წლები, ხოლო მეორე ფაზა 2025-2030. ანუ პროექტი უნდა განვითარდეს პროგრესულად და ეტაპობრივად უნდა მოხდეს სასაწყობო ლოგისტიკური კლასტერის განვითარება თბილისსა და ქუთაისში. დონორების ჩართულობა იგეგმება ამ თვალსაზრისით?
დიახ, პროექტი ზოგადად ეს პროექტი ხორციელდება მსოფლიო ბანკის ხელშეწყობით და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ არა მარტო მსოფლიო ბანკი, არამედ სხვა საფინანსო ინსტიტუტებიც დაინტერესდებიან ამ პროექტში და მიიღებენ მასში მონაწილეობას. და რა არის, ესე ვთქვათ, ამ პროექტის საბოლოო მიზანი, ანუ რატომ გვჭირდება ეს ლოგისტიკური ცენტრები და რა ვერ კეთდებოდა ისე ვთქვათ, მანამ სანამ ეს ლოგისტიკური ცენტრები არ გქონდა. პროექტის მთავარი მიზანია ლოგისტიკური სერვისების განვითარება, ასევე ქვეყნის სატრანზიტო და ლოგისტიკური პოტენციალის მაქსიმალურად უტილიზება. ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, არის გამოწვევები საქართველოში, ჩვენ საქართველოს არ აქვს საქართველოში არის თანამედროვე ტიპის ლოგისტიკური ცენტრების ნაკლებობა და ჩვენ ვცდილობთ მსგავსი ტიპის პროექტებით ხელი შევუწყოთ ზოგადად დარგის განვითარებას. ასევე მიგვეჩნია, რომ ის მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები, რაც საქართველოში მიმდინარეობს, მაგალითად ანაკლისღმრაცხოვანი პროექტი, ავტობანის მშენებლობა და რკინიგზის მოდერნიზება და ასე შემდეგ, ისინი ერთობლივად შექმნიან სინერგიის ეფექტს და ქვეყნის სატრანზიტო პოტენციალი ამითი მნიშვნელოვნად იხეირებს და საქართველოს, ასე ვთქვათ, შეძლებს მისი შესაძლებლობების მაქსიმალურად უტილიზებას აღნიშნული თვალსაზრისით. ანუ ლოგისტიკურ ინდექსში ვარდნა აღარ გვექნება, ბატონო დავითი. მოსალოდნელია, რომ აღნიშნული პროექტები სხვა დაგეგმილ ღონისძიებებთან მიმართებით პირიქით უფრო გაუმჯობესებს მათ შორის აღნიშნულ ინდექსს. დიდი მადლობა, ვნახოთ და დაველოდოთ შედეგებს. ეს იყო დავით ჯავახაძე, ტრანსპორტისა და ლოგისტიკის განვითარების პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე, ანალიტიკის მაყურებლისთვის გვიან საღამოს ეთერში. კვირის ერთ-ერთ მთავარ ბიზნეს თემას უნდა გამოვეხმაუროთ. ახლა საქმე ამ შემთხვევაში კომუნიკაციების სფეროში დღეს მოთამაშე მსხვილ ბიზნესს ეხება. ბილაინი, ჯეოსელი და მაგთი. დიანა ვაშაყმაძის რუბრიკაში შევეცდებით ავხსნათ, რატომ აცხადებენ ჯეოსელი და მაგთი სახელმწიფო სტრუქტურების კორპორაციული მომსახურების მიზნით გამოცხადებულ კონსოლიდირებულ ტენდერში მონაწილეობაზე უარს და რატომ არის ბილაინი ერთადერთი მონაწილე წელსაც, ისევე როგორც გასულ წელს, როცა მას დისკვალიფიკაცია მიანიჭეს და ბაზარი მაგთიმ და ჯეოსელმა გაიყვეს. დიანა ვაშაყმაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. დიანა, ბევრი კითხვა ჩნდება, მოდი მივყვეთ თანმიმდევრობით. ელენე, იმის მიუხედავად, რომ ტენდერში განაცხადი მხოლოდ ბილაინმა წარადგინა, ეს არ ნიშნავს, რომ გამარჯვებული ერთმნიშვნელოვნად ის არის. ტენდერის შედეგი რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. კომპანია ბილაინი ჩვენს კითხვებს წერილობით პასუხობს, მათი განმარტებით კომპანია სატენდერო წინადადებას აკმაყოფილებს და მზად არის სახელმწიფო სტრუქტურებს შესთავაზოს მაღალ ტექნოლოგიური და მომხმარებელზე ორიენტირებული მომსახურება. სახელმწიფო შესყიდვების კომისიის მიერ გამოცხადებულ ტენდერში კომპანია ბილაინის მონაწილეობით არ ირღვევა კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიერ დადგენილი რეგულაციები. ბილაინი კონსოლიდირებულ ტენდერში წარმოდგენილ ყველა პირობას აკმაყოფილებს და მზად არის სახელმწიფო სტრუქტურებს შესთავაზოს მაღალ ტექნოლოგიური მომხმარებელზე ორიენტირებული მომსახურება. სახელმწიფო სტრუქტურებს საკომუნიკაციო მომსახურების შესაძენად ტენდერი 2018 წელს, ანუ მიმდინარე წელს 2017 წლის ანალოგიური იგივე პირობებით გამოცხადდა და ბუნებრივია გაჩნდა კითხვა. წელს რატომ არ მიიღეს მონაწილეობა იგივე პირობებით გამოცხადებულ ტენდერში ჯეოსელმა და მაგთიკომმა. ჯეოსელმა ამ თემასთან დაკავშირებით ოფიციალური განცხადება გაავრცელა, სადაც მიზეზად კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიერ მიღებული წერილი დაასახელა, რომლის მიხედვითაც კომისია მობილურ ოპერატორებს მიუთითებს, რომ ტენდერში მონაწილეობის მიღების და მომსახურების მიწოდების შემთხვევაში კანონს დაარღვევენ. აქ უნდა ვთქვათ, რომ წერილი სამივე მობილურმა ოპერატორმა მიიღო. კომისია მიიჩნევს, რომ სატენდერო პირობებით, რომელიც სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს აქვს გამოცხადებული, კომუნიკაციების შესახებ კანონის 33 მუხლის დარღვევა იკვეთება. მოდი მაინც დავაკონკრეტოთ, რას გულისხმობს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია და ესე ვთქვათ, განვმარტოთ მარტივენაზე კონკრეტულად რა დარღვევა იკვეთება. მარტივად რომ ვთქვათ, იგულისხმება, რომ მობილური ოპერატორების მხრიდან ხდებოდა სატარიფო შეღავათების სუბსიდირება კორპორაციული კლიენტებისთვის არაკორპორაციულ მომხმარებელთა ხარჯზე.
ელენე, ჩვენ მივმართეთ კომპანია მაგთიკომსაც, ოფიციალური კომენტარი ვერ მივიღეთ, მაგრამ სატელეფონო საუბარში მაგთის წარმომადგენელმა დაგვიდასტურა, რომ ამ პირობებით ტენდერში მონაწილეობა მაგთიკომისთვის საინტერესო აღარ იყო, რადგან სატენდერო პირობით განსაზღვრული ტარიფები კომპანიისთვის წამგებიანია. აქ უნდა ვთქვათ, რომ კომპანიების მიერ ტენდერის ფარგლებში შეთავაზებულ და სტანდარტულ ტარიფებს შორის რადიკალური სხვაობა აშკარაა. მაგალითისთვის, თუ ავიღებთ მაგთის შემთხვევაში 15 გიგაბაიტიანი ინტერნეტ პაკეტი, სტანდარტული ტარიფი 60 ლარი არის, როცა ტენდერით შეთავაზებული ტარიფი 4 ლარი და 99 თეთრია. რის ხარჯზე ახერხებენ კომპანიები ასე მკვეთრად შეამცირონ საკუთარი საბაზრო ტარიფები, ამ კითხვაზე პასუხისგან ამ ეტაპზე მობილური ოპერატორები თავს იკავებენ. აქ უნდა ვთქვათ, რომ კომენტარისთვის კომუნიკაციების ეროვნულ კომისიასაც მივმართეთ და ისინი საქმის შესწავლის დასრულებამდე მედიისთვის კომენტარს არ გააკეთებენ. საქმე კი კომუნიკაციების ეროვნულ კომისიამ უნდა დაასრულოს, სექტორი მის გადაწყვეტილებას გასული წლის 17 მარტიდან ელოდება და ჯერჯერობით კომისია ვერ აკონკრეტებს, როდესაც იქნება დასკვნა. ასევე ჩვენი არაერთგზის ცდილობის მიუხედავად ამ კონკრეტულ ტენდერთან დაკავშირებით კომენტარისგან თავის შეიკავა სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომაც. მადლობა დიანა. აქამდე ყველა ტენდერში გამარჯვებული ხან ჯეოსელი ხდებოდა, ხან მაგთიკომი და ეს იქნება ალბათ პირველი შემთხვევა, როცა საკომუნიკაციო მომსახურებას თუ გასული წლის სცენარი არ განმეორდა სახელმწიფო სტრუქტურებისთვის, საერთაშორისო კომპანია ბინლაინი აიღებს თავის თავზე, რომელიც ქართველი მომხმარებლისთვის პირველ რიგში მაინც რუსეთთან ასოცირდება. გუშინ თემქაზე დაფიქსირებული გაზით მოწამვლის ფაქტთან დაკავშირებით კომპანია კასტრანსგაზ თბილისმა თბილისის მერიასთან ერთად დაზარალებულ ოჯახს ახალი გამათბობელი საჩუქრად გადასცა. კომპანიის წარმომადგენლების განცხადებით გამათბობელს კასტრანსგაზ თბილისის თანამშრომლები დაამონტაჟებენ, რათა უსაფრთხოების წესები მაქსიმალურად იყოს დაცული. თქვენთვის კარგად ცნობილია, რომ კასტრანსგაზ თბილისის მერიასთან ერთად ახორციელებს ერთობლივ კომპანიას ეს გახლავთ მეტი უსაფრთხოებისათვის. ამ ფაქტის შედეგად ჩვენ კასტრანსგაზის თანამშრომლებმა, თვითონმა თანამშრომლებმა გავაკეთეთ ეგეთი აქცია, რომ მოვიტანეთ თანამედროვე ტიპის დახურული წვის კამერიანი წყალგამაცხელებელი და უფასოდ გადავიცით ამ ოჯახს. პლუს ამას კასტრანსგაზი უფასოდ გადასცემს აღნიშნული დანადგარის სამონტაჟო საჭირო პროექტს. თბილისის მერიამ და კასტრანსგაზმა გადაწყვიტეს ერთობლივი კომპანიის წარმოება, რომლის ფარგლებშიც მოსახლეობას 24 საათის განმავლობაში შეუძლია, რომ დარეკოს ხელხაზე და მოითხოვოს ბრიგადები იმისთვის, რომ გადამოწყებული იყოს მათი გამათბობლები. მე მინდა მოუწოდო მოსახლეობას თბილისის მაცხოვრებლებს, რომ ისარგებლონ აქტიურად ესე ვთქვათ ამ სერვისით და ჩაერთონ ამ კამპანიაში იმისათვის, რომ ეგრეთ წოდებული მკვლელი გამათბობლები იყოს ამოღებული. დღეს სულ ეს იყო, პარასკევს შევხვდებით ერთმანეთს დროებით.